სამასლარიანი პენსია არის თუ არა შესაძლებელი, რომ კონდეთ პენსიონერებს, ბატონო ზაქარია? აქვს ამის რესურსი ქვეყანას? მე საერთოდ წინააღმდეგი ვარ, იმ სისტემის, რომელიც დღეს მოქმედებს ქვეყანაში. არ დაგიმალოთ, ეს საბჭოური საპენსიო სისტემა ყველას ერთნაირად, ყოჩაღებსა და ზარმაცებსაც ერთნაირ პენსიას იღებენ. თუ ბატონი ჯასუყი მთელი ცხოვრება შრომობდა და ლექსებს წერდა და წიგნებს გამოსცემდა და ჟურნალებს გამოსცემდა, ვიღაცა მთელი ცხოვრება შეიძლება წამოწოლილი იყო, რა ქვია, და არაფერს არ აკეთებდა, ხო? დღეს არსებული საპენსიო სისტემა არის ძალიან ნაკლოვანი, უსამართლო თავისი არსებით. ამიტომაც გეგმავთ, რომ 2018 წლიდან გადავით დაგროვით საპენსიო სისტემაზე, რომ ადამიანის შემოსავალზე იყოს დამოკიდებული, ადამიანის შრომაზე იყოს დამოკიდებული პენსიის ოდენობა და არა ხელისუფლების კეთილსურვილზე ან ბიუჯეტის ფულის რაოდენობაზე. ვიწყებთ ამ სისტემას და გვექნება ჩვენ ეს სისტემა. რა თქმა უნდა, ძველ პენსიონერებს ეს ნაკლებად შეეხება. ბატონ ჯანსუღ ჩემს მეგობარს აქვს 550 ლარიანი პენსია, ის ყოფილი პარლამენტის წევრია. ეს პარლამენტის წევრი როა, იმიტომ რა თქმა უნდა. იღებს 550 ლარიან პენსიას, ხოლო რაც შეეხება ჩვენს მოქალაქეებს, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ამ სისტემას მალია მოქმედებთ, ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც 7-9 წლის შემდეგ უკვე ყველა მოქალაქე წარმოშობა შეძლებდა, რომ აიღოს 500 ლარიანიც, 1000 ლარიანიც და გააჩნია რამდენ ლარს დააგროვებს პენსიას.